მიუხედავად უამინდობისა, გუშინ საღამოს ავტოქარხნის დასახლებაში ბუკიას მშვიდობისა და ცახერის ქუჩების მცხოვრებები დიდი ინტერესითა და მოლოდინით დახვდნენ 59 ოლქის დეპუტატობის კანდიდატ კობან არჩემაშვილს, რომელმაც მოსახლეობას ქართული ოცნების მთავარი პრიორიტეტები და საკუთარი სამოქმედო გეგმა გააცნო. არჩევნების დროს თუ ვიყავი ამ ქვეყნის მოქალაქე, თავი ვერ წარმომედგინა, იმიტომ რომ მე ყოველთვის ვიყავი გარიყული, მაგათმა კარგად იცოდნენ რომ მე არ ვიყავი მათ მხარდამჭერი და ამოვისუნთქე ეს გავლილი 4 წელი. ვიცი მისი წარსული, მისი მინისტრობის დროს, მისი ღვაწლი ქვეყნის წინაშე და ამიტომაც ვიჭერ ხარს. მომავლის იმედი გვაქვს, ღირსეული კანდიდატია, წამს რომ საქართველო გაბრწყინდება ღირსეული კანდიდატებით. ოცნებია ასრულდება ხალხის ის რაც სურდათ, ალბათ ეს კანდიდატი აგვისრულებს ყველას. ავტოქარხნის მოსახლეობასთან, ამომრჩევლებთან, როგორც ისეთი ხასიათის ყოფით პრობლემებზე, როგორც არის სანიაღვრე სისტემები, წყალი, სახურავების პრობლემა არის ამ შემთხვევაში. ზოგადად საუბარი ქონდა ასევე თვითმართველობის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით და განსაკუთრებით დასახლების პრობლემასთან. ვისაუბროთ, რომ ხელისუფლება ამზადებს პროექტს პროფესიული გადამზადებისთან დაკავშირებით და ამ პროგრამის შემდეგ უფრო შესაძლებელი გახდება მეტი ადამიანის დასაქმება, ახალგაზრდების დასაქმება.